Quand je me réveille, moi, que ça me colle, que tu vois, tu connais, ça me tient si tu parles, mais voir, c'est pas. Presque, moi, je suis en train de visser, alors, c'est une des boules, puis, t'as tu un travail de desk, il y a 10 prépositions. 10 prépositions, est-ce, en germain, le déchet, c'est une des boules, puis, très, tu es en train de visser, alors, adquis, c'est une des boules, ben, chi, c'est, c'est, nous, quand, là, c'est, chante, moi, t'as, c'est, quoi. Tu es en train de visser, puis, c'est une des boules, aris, in, romelis, cartouille, targ, mon, avoir, encore, chi, in, chi, მეორე არის auf, რომელიც ნიშნავს ზე, auf, ზე, vor, წინ, vor, წინ, hinter, უკან, hinter, უკან, unter, ქვეშ, unter, ქვეშ. კიდევ ერთხელ, in, she, auf, ზე, auf, ზე, vor, წინ, vor, წინ, hinter, უკან, hinter, უკან, unter, ქვეშ, unter, ქვეშ. ახლა მოდით გადავიდეთ ჩვენს კითხვებზე. ესე იგი, დღეს ჩვენ ორ კითხვაზე უნდა გავცეთ პასუხი. პირველი არის wo, რომელიც ნიშნავს სად, wo, სად. და მეორე არის wohin, რომელიც ნიშნავს საით. ესე იგი, wo, სად, wohin, საით. ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ wo, ანუ სად, ეს არის დატირში. ანუ როდესაც კითხვის წინადადებაში გვაქვს wo, ჩვენ ამ წინადადებას, ანუ ამ კითხვის წინადადებას პასუხი უნდა გავცეთ დატირში. ანუ იმ მოქმედების ადგილმდებარეობა უნდა იყოს დატირში. რაც შეეხება wohin, ანუ საით, ვიცით, რომ ეს არის აკუზატივში. და როდესაც ჩვენ გვაქვს კითხვის წინადადებაში wohin, ამ კითხვის წინადადებას პასუხი უნდა გავცეთ აკუზატივში. ანუ იმ მოქმედების მიმართულება, თუ საითკენაც არის მიმართული ეს მოქმედება, ეს უნდა იყოს აკუზატივში. მოდით დავიწყოთ ჩვენი პირველი წინდებულით, ანუ in, რომელიც ნიშნავს she, in, she. ჩვენი პირველი კითხვა არის wo ist das Kind, ანუ სად არის ბავშვი? Wo ist das Kind, სად არის ბავშვი? ახლა ვთქვათ, რომ ბავშვი არის სკოლაში. Das Kind ist in der Schule. Das Kind ist in der Schule. ბავშვი არის სკოლაში. In der Schule ნიშნავს სკოლაში. ჩვენ ვიცით, რომ die Schule არის სკოლა. Die Schule, ანუ სკოლა, ამას აქვს die article და ჩვენ ვიცით, რომ die დატირში ხდება der. ამიტომაც გახდა in der Schule, ანუ სკოლაში. Das Kind ist in der Schule. ბავშვი არის სკოლაში. მეორე კითხვა იქნება, wohin geht das Kind? ანუ სად მიდის ბავშვი, საით მიდის ბავშვი? Wohin geht ნიშნავს მიდის. Das Kind, ანუ ბავშვი, სად მიდის? აქ იქნება Das Kind geht in die Schule. Das Kind geht in die Schule. Die Schule ნიშნავს სკოლა და აკუზატივში ჩვენ ვიცით, რომ die არის ცვლება. ამიტომ ვამბობ Das Kind geht in die Schule, ანუ ბავშვი სკოლაში მიდის. ჩვენ მეორე წინდებული იყო auf, რომელიც ნიშნავს ზე, auf, ზე. მოდით ახლა წინადადებაში გამოვიყენოთ ეს. მაგალითად, der Ball ist auf dem Tisch. Der Ball ist auf dem Tisch. ანუ ბურთი არის მაგიდაზე. Der Ball, ბურთი, ist, არის auf dem Tisch, ნიშნავს მაგიდაზე. Der Tisch ნიშნავს მაგიდა. Der Tisch, მაგიდა და ჩვენ ვიცით, რომ der article დატირში ხდება dem. ამიტომაც ვამბობთ auf dem Tisch, ანუ მაგიდაზე. Auf dem Tisch, მაგიდაზე. მეორე წინადადება იქნება jemand setzt den Ball auf den Tisch. Jemand ნიშნავს ვიღაც, jemand ვიღაც. Setzt ნიშნავს დებს, setzt დებს. Den Ball ბურთს auf den Tisch, მაგიდაზე. მაგიდაზე დებს auf den Tisch, მაგიდაზე დებს. ეს უკვე აკუზატივშია, რადგან ჩვენ ვიცით, რომ der article აკუზატივში ხდება den. და ამიტომაც ვამბობთ jemand setzt, ანუ ვიღაც დებს den Ball, ბურთს auf den Tisch, მაგიდაზე. Auf den Tisch, მაგიდაზე. შემდეგი vor, წინ, რომელიც ნიშნავს წინ, vor, წინ. Der Ball ist vor dem Tisch, ნიშნავს ბურთი არის მაგიდის წინ. Der Ball ist vor dem Tisch, ანუ ბურთი არის მაგიდის წინ. Der Tisch ნიშნავს მაგიდა, დატივშია და დატივში ხდება dem, ამიტომაც ვამბობთ
vor dem Tisch an Magidis Zimm. Der Ball ist vor dem Tisch. Burti არის მაგიდის წინ. Შემდეგი მაგალითი. Jemand lädt den Ball vor die Tür. Jemand lädt den Ball vor die Tür. Jemand ნიშნავს ვიღაც. Lädt ნიშნავს დებს. Lädt დებს. Den Ball Burts vor die Tür. Die Tür ნიშნავს კარი. Die Tür კარი. Ამას აქვს di artikli da ჩვენ ვიცით რომ აკუზატივში di არის ცულება, ამიტომაც ამბობთ for the to, ანუ კარის წინ. Შემდეგი წინდებული hinter, რომელიც ნიშნავს უკან, hinter უკან. Der Ball ist hinter dem Tisch, ანუ ბურთი არის მაგიდის უკან. Der Ball ist hinter dem Tisch. ბურთი არის მაგიდის უკან. Der Junge geht hinter den Tisch, ანუ ბავშვი მაგიდის უკან მიდის. Magidis ukan idis. Der Junge nishnavs bichi, bichi bavshi. Get midis hinter den Tisch. Ak ukve der Tisch nishnavs magida, magram akuzativshi chven vits rom der xteba den, amitomas amovt hinter den Tisch. Anu magidis ukan midis. Shemdegi tsindebuli, anu bolo tsindebuli chveni, unta, romelis nishnavs kvesh, unta kvesh. Აქ იქნება der Ball ist unter dem Tisch, ანუ ბურთი არის მაგიდის ქვეშ. Der Ball ist unter dem Tisch, ანუ ბურთი არის მაგიდის ქვეშ და მეორე მაგალითში იქნება das Kind geht unter den Tisch, ანუ ბავშვი შედის მაგიდის ქვეშ. Das Kind geht unter den Tisch. ეს უკვე აკუზატივშია და მაგიტომ ამბობთ den Tisch, ანუ ბავშვი შედის მაგიდის ქვეშ. დიახმაგორო, დღესთვის იყო სულ ეს. დღეს ჩვენ ვისწავლეთ წინდებულები გერმანულ ენაში. იმედი მაქვს, რომ მოგეწონებათ და გამოგატკბათ შემდგომანდელი ვიდეო. ყველას წარმატებას გისურვებ და დღეს გემიშთავებით. კარგად.